თუ არ იცი, მარტივი ხრიკი, ნებისმიერი ხუთზე დაბოლოებული რიცხვი კვადრატში როგორ აიყვანო, მაშინ ბოლომდე მოусმინე ამ ვიდეოს, ძალიან მარტივ გზას გასწავლი ამის ამოსახსნელად. მოდით დავიწყოთ მაგალითად 15-ის კვადრატი როგორ გამოვთვალოთ. ჯერ ვიწყებთ, 5-ის კვადრატი არის 25-ის ტოლი, ამიტომ აქ დავწეროთ 25 და ათეულში თან რიგში რაც გვიწერია 1, მასზე ერთით მეტი უნდა ავიღოთ და გადავამრავლოთ ერთმანეთზე. 2 ჯერ 1 არის 2-ის ტოლი. 15-ის კვადრატი არის 225-ის ტოლი. მოდით ანალოგიურად გავაკეთოთ 35-ის კვადრატი. 5-ის კვადრატი ყოველთვის არის 25-ის ტოლი. 3-ს ერთით მეტს ავიღებ და გადავამრავლებ ერთმანეთზე და 4 ჯერ 3 იქნება 12-ის ტოლი და 35-ის კვადრატი არის 1225, 65-ის კვადრატი ეს იქნებოდა 25-ით დაბოლოებული. 7-ზე ერთით მეტი არის 8 და 8 ჯერ 7 არის 56, გვექნება 5625, 95-ის კვადრატი რო ავიღო, 25-ს დავწერ ბოლოში, 9-ზე ერთით მეტი 10-ია, 10 ჯერ 9 არის 90, ამიტომ იქნება 9025 და ანალოგიურად შეგვიძლია გავაკეთოთ სამ ნიშნების შემთხვევაშიც. 5-ის კვადრატს ისევ დავწერ 25-ს, 10-ზე ერთით მეტი არის 11 და 10 ჯერ 11 არის 110-ის ტოლი და მექნება 11025 და 145 რომ ავიყვანოთ კვადრატში, ბოლოში დავწერ ისევ 25-ს და 14-ზე გავამრავლებთ 15-ზე და ეს იქნებოდა 210-ის ტოლი. ამიტომ წინ დავუწეროთ 210. ასე ძალიან მარტივად შეგვიძლია ნებისმიერი რიცხვი, რომელიც იქნება 5-ზე დაბოლოებული, ავიყვანოთ კვადრატში ძალიან მარტივად. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, აუცილებლად გაუზიარე შენს მეგობრებს და ძალიან ბევრ საინტერესო ახალ მასალას შემოგთავაზებთ.